Kavaltsu papaksepa, metres matar reklevi da chevtale da dikleva keti utkhari bakshupsrave. Utkhari rokhari. Mekata gadvoçerlit da dges chven Clash Royale-shi gaqsit ras. Emilia. Ara qu tapes, sorry kha. Da da. Ase gamoviqurebit kho keti? Kho mogtsos. Kho და ეხლა მოდი დაწესდეთ კეთილი. დაწექი. წოდეს. რომელიც ყუთის გახსნა კიდა. ო, ოლეგი კიდი ვიეცი წოდეს აი აქ. დიდი ჯემი, ბეტისი, სკელეტონი, გიგაიტი, გოპლინ ჰათი, მუშკეტერი. ვალკირია, გიგანტი, მეკამილიონი და საწუხაროც არ არის. შემდეგი. ეხა ვიხსნით. ახა. ამარეთში ვიდეონი, ბატლერი, ჩუმად, ბომტოვერი, გობლინსი, ნაიქტი, ჰეალი. გოპლინ ჰათი და ძარღვებიში და აქაც არ არის საწუხაროდ. ეხა გახსოთ მოდი ეს. ავიგეთ დაწ. გეიჯები, გოპლინ ბარელი ან ასე მუშკეტერი, პეიჯი, ტინი, მინიონი და კორის. ლეჯენდარი გვაკავედი, ვინ არის ვიზარდი? ნაიქტი? არა, აქ ამოვიდა ვინერი. ოჩახ და კახელი. ახლა შენ გიხსნი. ხო. მეც გიხსნი. ჩები. ჩები. კოლენი. კოლენი. ისი კიკას კოლენი კოლენი. ეკეთავი. აქ არ გაქვს. ხეთი. და ვიტყვი და ერთ კიდე გიხსნი, კარგი? კარგი. აქ სადავ არაა. მე გახსნა შედაი. აი, შეგა გახსნები ფოტოები. წვალეს, წვალეს დაწიკი. აქ არა მოა. აჰა, ხა ჩემი ჯერია. გასვლაი ჩავო. ლილილილი. არის ლეჯენდარი და კახელი. გვაქვს აკეთი ჩვენ ლეჯენდარი ვინ ახლა რაუნდა გახსნა ოი ძერა და ელექტროვის ო ახლა მე გახსნა აჰა ჯები გიგანტი ბეიბი დრაგონი ბალერი ტორანდორ ბასკეტი ეუქეთი ნუ აწები ეგრე სტრაფად თორე ვეღარ კითხულა საწუხარდ გავაკეთო სადე აი აჰა, ორი ლეჯენდარი და კა. ორი დერც მიგებს, ქეთი მეორე ლეჯენდარია მოუვიდა. ჟეს ნაი, ვეკაკნა, ნაიქთი. ახლა მე გახსნა და მეც და მოაგდო ლეჯენდარი. ბალონი, ფერბოლი, კოპლისი, მილიოსი, ფაირსპირაცი, ბაბორჰატი. ბომტოვერი მეკა მინიონი და ჩემზე რატო არ კეთი მოდი ხა ერთსაც მე გახსნა და მერე შედ პლიზ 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 მინიოსი კაია ვაიცი და აქაც არ მოვიდა აბა ვიდი შენ შენ რაღაც კაი ხელი ეკა ბომტოვერი ფერის პლიზიტო იდე კარგი, რომ ლეჯენდარი არ მოვიდა და მე ამას გახსნი, ზები, ლეჯენდარი, ლეჯენდარი. აუ, ხეთია, კაც არ მაქვს ლეჯენდარი. ლეჯენდარი, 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 ლეჯენდარი. მოდი ხა შენი ჯერია. ოჩახეთი, ბალანს ჩედებოდა. ეკიოჩი, აკოჩი.
Guido, che ti leggendari. Come era tu a Ravotis? Ragazzi, oh, e come sta buono? Leggero. Che ti ho Ravotis, leggendari, da un canna. Io la do. Mi piace di più. Oh. Ora sarà aperto la città, sarà buono che farà. Ora lo scontro a avas. Ora lo scontro. Torniamo con ci vini elettrovisati. Arra, pantiti, da. Savi torri, bovigo, che ti dà da qua di. Senti. Dai, si dove va a fare. Che ti sgip, si dove va a fare. Arra. Chi te lo dice che ti dà a fare? Qual? Che ti dà a fare? Chi te lo dice che ti dà a